მაგრამ კიდევ ერთხელ დაადასტურა რომ ბიძინა ივანიშვილს გადაწყვეტილი აქვს გაჩვა ხალაი ამბოს ციხეში არჩევნების დამთავრებამდე. პროკურატურის ქმედებები ყოველგვარ ზღვარს ცდება, ციკათ იქცა სასამართლო პროცესი. Прокуратурის ქმედებებიდან გამომდინარე, მოსამართლემ მიიღო გადაწყვეტილება, რომ ბოლოვა და განესაზღვრა პროკურატურას 10 დღით ვადით, ამოდაში ისინი არ წარმოადგენენ დასტურის სიტყვას, ჩაიხება, რომ პროკურატურა უარს ამბობს ბრალდებაზე. მიუხედავად ამისა, ძალიან ცალსახა არის, რომ ეს სასამართლო პროცესი არის მიკერძოვებული პროკურატურის სახით. საქმეში მაგდროულად არაფერი არ აქვს, ადამიანი უზით ქურდების ბრალდებაზე. სიცხვილია, სანამდე გააგრძელებს პროკურატურა აღნიშნულ მარას, გაუგებარია ჩვენთვის. ძალიან ეშინია თეთრობა დროს, წინას საარჩევნოდ, ბაჩვა ხალაიას გამართლებელი განაჩენი იქნება ხელისუფლების დასასრულზე. ამიტომ ეცდებიან ყველანაირად რომ გაწევონ დრო. ბაჩო, არის მართალი ადამიანი, ბაჩო, შრომობდა და აკეთებდა იმ საქმეს, რაც ჭირდებოდა სახელმწიფოს. მე ღრმად ვარ დაწნებული, რომ ახალ მომავალში ის გარეთ გამოვა და ისევ გააგრძელებს სახელმწიფოს. ამ საქმეს არც საჭურებასთან არანაირი შეხება არ აქვს. ეს არის ცირკი. მომავალში მოგვიწოდებთ ჩვენ და ჩვენც ვაპირებთ, მოვიდეთ ბავშვებთან ერთად, მოვლენ კლოუნები კიდევ ერთხელ და ვაყურებინებთ ცირკს. ამალოდინი რა ეხა მოსამართლემ დააფიქსირა თავის პოზიცია და თუ კიდევ ერთხელ არ იქნება ზეწოლა, ჩარევა და იარაღს არ დაადებენ შულზე, როგორც ჩანს მოსამართლემ მიგებული აქვს.